ამ ფონზე კი ნატოს გენერალური მდივანი აცხადებს, რომ ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიაში მონაწილე სამხედროების რიცხვი აუცილებლად გაიზრდება. იენს სტოლტენბერგი განმარტავს, რომ ივნისის მინისტერიალზე ნატოს წევრმა ქვეყნებმა მზაობა გამოთქვეს სამხედროების რაოდენობის გაზრდის შესახებ. არსებული მონაცემებით ნატოს მისიაში 39 ქვეყნის 13,459 სამხედრო იღებს მონაწილეობას. სტოლტენბერგი რუსეთის მიერ ორგანიზებულ სამხედრო წვრთნებსაც შეეხო და აღნიშნა, რომ ევროპას რუსეთთან კონფრონტაცია და ცივი ომი არ სურს. თქმით, ნატოს მიერ გადადგმული ნაბიჯები ყოველთვის ზომიერია.